საქართველოს ცხოველთა დაცვის ფედერაცია ქუთაისის მერიის აი სპეციალური სერვისებს ცხოველთა მუნიციპალურ თავშესაფარში ძაღლების დახოცვაში ადანაშაულებს. ცხოველთა დაცვის ფედერაციის წარმომადგენლის განცხადებით ფოტოები, რომელზედაც თავშესაფრის ტერიტორიაზე მყოფი გარდაცვლილი ძაღლები ასახული, მათ ანონიმურმა წყარომ მიაწოდა. ცხოველთა დაცვის ფედერაციის წევრები თავშესაფარში მოგვიანებით მივიდნენ. ტერიტორიაზე დახოცილი ცხოველები მათ ვერ ნახეს, თუმცა სისხლის კვალი აღმოაჩინეს. ბრალდებას აბსურდულს უწოდებს მეორე მხარე. აი სპეციალური სერვისების დირექტორი ძაღლების დახოცვის ფაქტს კატეგორიულად უარყოფს. რაც შეეხება სისხლის კვალს, ის ამტკიცებს, რომ ძაღლებს სისტემატიურად უტარდებათ კასტრაცია და აცრები. ცხოველთა მუნიციპალური თავშესაფარი ქუთაისში 2015 წლის სექტემბრიდან ფუნქციონირებს. გუშინ მოგვაწოდეს ჩვენმა ინფორმატორმა, რომელიც არის ინკოგნიტო და სპეციალურად ავასაჯაროებთ მისახეს და გვას, მოგვაწოდა ფოტო მასალა, სადაც არის აღბეჭდილი მკვდარი ძაღლი და არაერთი ძაღლი, ანუ რამოდენიმე ძაღლი, ორი ფოტოა, ერთ ფოტოზე არის აღბეჭდილი ორი ძაღლი, მეორე ფოტოზე არის რამოდენიმე ძაღლი აღბეჭდილი, მკვდარი და სისხლიანებული, რომელსაც გადაფარებული აქვს რაღაც გაურკვეველი მატერია. ესე ვთქვათ, და მოგვაწოდა ინფორმაცია, რომ ეს ვანდალური ფაქტი განხორციელდა აქ მუნიციპალურ თავშესაფარში. ჩემი წარმომადგენლებიდან გადმოცემით ვიცი, რომ ლეში უკვე გატანილი იყო, მაგრამ ფოტოები, რომელიც ჩვენ მოგვაწოდეს, იყო აქ გადაღებული. მინდა განვაცხადო, რომ ეს პირველი შემთხვევა არ არის საერთოდ ამ ორგანიზაციიდან ხამემოსვლის, ვანდალურად შემოჭრის, ყველანაირი შეთანხმების და კითხვის გარეშე აბსურდულ ბრალდებებზე პასუხის გებას არ ვაპირებ. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ თავშივე, როგორც გადმოგვეცა თავშესაფარი, დაუკავშირდება შევთავაზა პარიტეტული ურთიერთობები და კონსულტაციები. რაზეც ვერ გეტყვით, რომ თანამშრომლობაზე წამოვიდნენ. არჩევენ ამ მეთოდს გამემოსვლის აქ დათვარიელების რევიზიის, რისიც არანაირი უფლება არ გააჩნია. ფოტოები, რომელიც გამოაქვეყნენ, არ არის ჩვენ შენობაში გადაღებული, სისხლის კვალი აქ სულ არის, იმიტომ რომ ოპერაციები კეთდება. მარტო იანვრის და თებერვლის თვეში არის 120 ოპერაცია გადაღებული სტერილიზაციაზე და კასტრაციაზე.